Prvo rješi majnc mi da vitrat motivacija, i sa idem da vičta i sa zrirom, mi majnc kamo su li glavi da ne labara da studente ptene. A ta spra zotknu za to tmet zels, indine strepši, kventa mu pratiko, momit da otri tvek, Germanija šakotna. Da, Шират шабатоби да пираубит, да пиробит манханит, да садет германис, гарнис, недамлебит, да ме михте вода, рубит, штурман, я арбити, я рацарал под специальный сатель, я и рацарал тун бедзалер миджир, да, мабра метха, мавсот, да винахе, садер мавс, сачвен моделчи, диди кардера, Юртвуди, актуванди, не ми да го хвен и троде, но Юртвуди с полис, ше сате, чуем пирвели ве усидан, ве смо да, пато ми ве бази на тазизган, а ве чуо не брили па лис тема, ам с полис ми марк да, ми си диди сурди ве хо, чуем кцодно да, рага гетам Юртвуди с полаши. Актуванди да, чем сгвердит школа, ты издала, чем и танашомели психолингвисты, не станет смирте вода, сайту полегдит смог за те вода, та уквирда дзвалия, ра, ра, я сети ушли ахелле вода, рогорме утвари, Юртвурги школа, ушекна, а зровне без психология. Айо, и конаци сахи рамата сгоат, а ревида, о, не си хо, не си пасухи да, мавсос, чеми, реакция ендро, бату ни рева знаят, а ти сга, и се мавсом да ес да, еси ким денат ирва бурси, а се реку, хато ти дали, са оцари, а ти сте мавс, поли снима, тро еси хо классика психологии, Раза чуенка, сака велоши, пати в центре, да. А почтаро, Германия, че Ну, вела саргон, да ертна и да му иде булева, болчин спраши, па да и се не спаса за виси. Ме маец пикво, но е си мохта им изгамору, им цлепши упедзалиян даргевит, мохта диференциация психологии с даргевиста, ну, винц муша обдалба, да зровне бис психологија ши, и салба так же не вдал, па смогу мај психолингвисте ви рагац најад, Тинко сум да попили по, мај за мај цивили цудна. Ами сме реграми, че да не я си отразли. Цепром отмоциян, самоздатиян, цвепши, упет, дормоздатиян, да да све були. Узнади с моц, а хе би сме тели бриада. О, а речо ле бриват? Ари, хаме, да хаси я тега сме любовачи. Дало кете пере лагаца да сме сапит мадра. Виста да цехат моми, та муша обада, ви пикре. Ну то мати вадри, мати мушаоба, да мати эрдгулева, ганцобис теорис, мимарта я седа и гардеба, да, шемдек тауба сфонда фонда спадили сема, сторет аутаманда меня нодис мимарт, и сад сад на аутензине перо вепши молта узнадис ганцобис теорис датсва. Ехла ме арбици рави тареба, то е набад транспорис психологии, шезате, лапт гарбодни тарнуткена. Еджу я ме барега, от пентвис Димитри узнади сахели, а я рамарто им кучи сахели, до мене спарали лугат, ми ги е сарим, монте барега, псилену, мутвори спарали лугат, а ранет и цитром, е сари адамияни, ромелмац, шекна гарбодни скола. Тавидан ми да гидхрат, во мемар Екатерти, ето Анжамат, Едниери Адамиани, ниче ми Канаду себе гидан, акцепсия парари соцхари, нински психология ще могла дзеробда, и боло сами твис цинч, кога е цвала Батон Индикелия, университети с професори, че им пусени, Дисац хонда ез беднијерега узнати с лекцијем обезвина. Мартанија ез беднијерега дзанат хан обрејто, ез и просу епсипира, маграм ез епсипира, махсос ехват сад, изе младкот да
Arachorabi, but Amahan, the baby, what happened? Chelties. And when he did it, the little dance part, the woman was not just receiving. No, Jerry, so the other biography, the Manam de chven mosmeni vikonda psikologeps,
Ratuni Rebas Natadis. Ratunin Rebas Natadis. Mokre Ursi Psychologis, the Shendek, Celi Ursi Zogadi Psychologis. Manam de Ponda Chen Mosmenili, Palvadoni. Nino Amadadamashvili's Harvard Garbuli Pursi, Amazili Laparate, Pulshin Flashi, Uklem Zatri Bavit, I said, Turi, Turi, Pulsis Mosasmenat. The minds, I write Bogan Sakutrebuli. Batumare was Manat Hazimat Itoda, Problem Rat, Lexis Chadareva. Madam, Batum Dimitri Usman is from the South Sari, Nari. Ну,
Bodis bir de bu kadar bir geç yaramadı. Idealist story, I thought about Dimitris.
Claro. Literatura,
იმსაკიც რაც მე პრეზენტაციას უნდა დავშირებით უჭირდებოდა. და უცბად ჩემი გაგრება, ну, გაგრება რატომ, იმიტომ რომ მაინც ქართულად წერდით ფადას რომებს, ცოტა რუსეთში ცივეჭდებოდა, უცბად ხედა არის დიდი საფრანგური და წერია. Рома Ерине Кешерадзес мир არის და დენიკი რომ ბავშვის სკოლამდელი ასაკის და უცხოსა სკოლა ასაკის ბავშვის ფასიერების განმსუმიერება არის მთლიანად განპირობებული იმით რომ რამდენად არის სიტყვა და მეტყველება ჩართული და ჭირა. Мне არ ვიცი, იქნება არსებობს რაღაცა სპას შეიძლება რაღაცა სხვა ემოცია კონდეს ასეთ დროს, ну, არის შეიძლება შეშურდეს ხელსა. Мне მახსოვს ჩემი ძაღლუსწელი სიხარული და აქტობანება. Ну, რადგანაც ესე იგი, მაინც ვიყავით 40-იან წლებში, 50-იან წლებში, მაინც მოწყვეტილები ვიყავით ევროპისგან, ამერიკისგან და რომ დავინახე, აი ეს მითითება ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი სიამაყის. მე ამობეჭდებს და ჩამოვიტანებს. ხალხთან ნაცვლად. ესე იგი, ხალხთანი ევენი გერაძე იყო პედაგოგი, პირველად სკოლის დამთავრების მერე. მე ვიცი რომ რაღაცა აქვს დამთავრებული პედაგოგიური და მე დაიმერე შევიდა უნივერსიტეტში და აი იმ პირველი თაობის სტუდენტებს სტუდენტებს შორის იყო ვინც უზნაძე მაიყვანა თავისი უშუალო მოწაფეებისა. მეორე ქალბატონი ასეთი ანდარა მოგძალებული რაღაცნაირი ჩუმი ლაპარაკი იცოდა, მაგრამ თუ გაინტერესებდა მისი მოუსმენტი და არაჩვეულებრივად საინტერესო მსჯელობას გაიგებდი. ქალბატონი ნინო ციცინო ადამაშვილი. აი, ვისაც მოსმენი და მისი ერთიები და უფროსი არჩევი თაობისა და ჩემ შემდგომ თაობის ფსიქოლოგებს ყველას მოსმენილი და გახსოვს, რომ ეს მსჯელობა თავად მინუს იყო საოცრად ლოგიკურად აგებული, საოცრად, მაგრამ აქ მინდა გავიხსენო ერთი მომენტი. აი, კითხარით, რომ ბატონი დიმიტრი უზნაძე კითხულობდა უც თანამედროვე მიმდინარეობები. თანამედროვე მიმდინარეობებთან დაკავშირებით იყო რაღაცა დაწერილი კონსპექტივით, ალბათ გახსოვთ თქვენ ისეთი რაღაცნაირად დაბეჭდილი, მაგრამ ამავე დროს ბატონმა დიმიტრიმ დაავალა თავის თანამშრომლებს, რომ გაეკეთებინა ყველას დისერტაციები დაურიგა სწორედ წამყვანი მიმდინარეობების შესახებ. ქალბატონ ნინოს ერგო გერის თეორია. ანუ კურტ ლევინის ძალიან დიდი ფსიქოლოგის შესახებ ვრცელი მიმოხილვა, ანალიზი, კრიტიკული ანალიზი, შედარება განწყობის თეორიასთან და ალბათ არსებობს უნივერსიტეტში, არა? მე მახსოვს ეს დისერტაცია. იქნება გამოვიდა. გამოვიდა, არა? და აი კუთხეში რომ დგას ბატონი ერეკლე აბაშიძე, ბატონ ერეკლე აბაშიძეს ერგო პერსონოლოგიის, ანუ ვილიამ შტერნის თეორიის ასეთივე ვრცელი განხილვა. ისე რომ ბატონი დიმიტრი რომ ატარებდა ამ თავის სემინარს, ავალებდა სტუდენტებს თითოს ალბათ და მე მეკუთვნება პერსონოლოგია მახსოვს, მაგრამ ეს მომხსენება იყო დანიშნული ნოემბერში და ვიცით რომ 15 ოქტომბერს ბატონი დიმიტრი ინსტიტუტის დონაზე გარდაიცვალა.
Маш, ай, амис мами, рок, албато мине, мино, а да маш ми, о, арачоре, ви специалисти генетикови психологии, зоопсихологии, да, а вредве, делис, сагума, дуртули, теорис, кардинцове. Шемдеги, албато ми, арис, наш ми, ромсата, зелен сайчик, Я не знаю, что это такое. Садат его сквада сква эназе баушис нетвалегис гангитареба, а самоди, да мне саме домши арис картвели баушис нетвалеба, а я присаргебре, чанатеребис гарда, чанатеребис гарда, висаргебре ими трацкода хилурепши, халбанона теладжелашвиц. Да, батон, а как я варичу, сейчас ты вели ромелиз батоне ревазис к репетиции. Саутрат саинтересо, дхиури, картвели вообще сие, а что вы видите, мы не твоя листа для репетиции. Эс от доме уми ромелиз драмови, да, словенец, хэнцвана доби, и от доме уми стелит доме лиарит, крия, рос культурули, анализи вообще с метаболемис. Розбутурли мы с Мишнарском, и Таулэнце вообще с метаболема, шедаре Буниго, сна Эназдан, спа Эназе вообще с метаболема. Ну, тва хелши мпонда ме, которые сами тренули мпонда хелши, ме еще больше метаболемина, ინგლისური ნაზე, სკრამბულ ენაზე, ბავშვის სამეთვალებასთან და ის სპეციფიკური ნიშანი, რაც ქართველ ბავშვს ახასიათებს თავისი მეთვალების გამო, უკაცრავად მე ალბათ უნდა მეთქვა, რომ ჩემი მოღვაწეობის ერთ-ერთი ძირითადი ხაზი იყო ასევე ბავშვის და საერთოდ მეტყველების გავლენა აზროვნების სპეციფიკურობაზე და ის მომენტები, რაც ახასიათებს ქართულ ენას, თუნდაც ეხლა ვერ მეარბიცია ფილოლოგები ბავშვს თუ არა, იცით რომ მარტო ქართულ ენას აქვს ეგრეთებული ერგატიული ან მოთხრობითი ბრუნვა და ქართველების გარდა ბასკებს აქვს კიდევ და ну да ги гърдебат ескимосепсът. Асия, да. Няма да да тримаш нером и са интересо моменти. Гоминицко, да да се са интересо чанс. Укве ори три избавши сме, че е ваши. Из активоби скам са потребули моменти. Ромелицо мхолот, чвен и ем са шуалелит чанс, да ли е тага. Агвици, შეიძლება იმას ხმის გაკეთება, რომ ჩვენი ორიზმის ბავშვი უფრო აქტიურია თავის მანიპულაციებში, ვიდრე თქვათ ინგლისელი. შეიძლება, მაგრამ ძალიან საინტერესო ჩანაწერები არსებობს ასეთი, ესე იგი, ბრუნვების მხრივ არსებობს გარკვეული აბსოლუტურად მკაცრი მანიდებობა, რითი იწყება საკუთობი ფილმას, უფლება ბავშვი შემდეგ თქვათ ნათესავით ბრუნვას, მაგრამ ქართველი ბავშვი უფლება მოთხრობით ბრუნვას და არაჩვეულებრივად ხმარობს მაყურებელს. მაქვს ასეთი სვანჟურის მაია მაჯავარიანი, ცნობილი ჟურნალისტი არის, მაია მაჯავარიანი საბჭო წერილი პატიცი შვილის წინახევრით ჯერ წინადება არ არსებობს, რომ იძახის დედამ. Если ги ундаро, гледам рабаца да артикос. Ме асети аналоги ури маат хазени, че ми швили Сандрос,
ჩანაწერში, სადაც წლის განმავლობაში ასაკში მისალი უნდა რომ მე ჩავაცვა და იძახიზდებია. ესე იგი, ეს მოთხრობითი ბრუნვა აზრებს შესაძლებლობას გამოყოს სუბიექტი და ობიექტი აი ამ მანიპულაციაში. აი, მოდი არ ხართ ფილოლოგები, მაგრამ მაინც უნდა გითხრათ, ნაცნობი როგორი საინტერესო გერმანულ ენაში ობიექტი არის განხილული ნიშნით სხვა ფიქსირებული. ესე იგი, რუსულ ენაში იგივე არის. აბა, მაგალითს გეტყვი. Я вижу книгу. Объекты гами, цигни. Таблоеба садари, объектце. То есть я увидел книгу. Я хотел тут дроши вткват, картули, шесатквиси. Бавшма наха цигни, эсриги. Субъекты яри, амнишнули грамматикулат. Да сторет амис гамо. Эс активова субъектис ухра хасгасмулия. Маграм угатрават. ფარმატობნების დახასიათების ისარი, ცოტა ჩემთვის საინტერესო რაღაცა თემოსაც გადავედი, მაგრამ ალბათ ეს იყო ნაკარნახელი იმ ნაშრომები და რაც ნათელა ჯელაშვილს ჰქონდა სამ საინტერესოდ გაკეთებული და რაც ფარმატობ დარიჯან რანიშვილსაც ჰქონდა. სამწუხაროდ იმ ბიოგრაფიაში, რომელიც არის მოთავსებული ძალიან საინტერესო საიტზე, ამას ქვია მეოცე საუკუნის ქართველი ქალები, მეცნიერი ქალები და არის სულ სამწუხაროდ, არა, ძალიან სამწუხაროდ არის მარტო ხუთი ბიოგრაფია. და იქ ამოვიკითხე რომაშკე თავის პირველ დისერტაცია, როგორ ჩანს შალვა მიცულიძე იყო ძალიან ცნობილი და ძალიან საინტერესო ფილოსოფოსი და მერე უკვე 12 წლის მერე დაიცვა სამდოქტორო დისერტაცია ფსიქოლოგიაში. ისე მაშ მეტყველების ფსიქოლოგიაში მოღვაწეობდა და შექმნა ძალიან საინტერესო ლაბორატორია ფსიქოლოგიის ინსტიტუტში, სადაც ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა თანამედროვე ფსიქოლინგვისტიკის, აზროვნების ფსიქოლოგიის საინტერესო საკითხების ანალიზი და შელობა. ეხლა რატომ მოვიტანე ეს სურათი? 1926 წელს შეიქმნა ფსიქოლოგთა საზოგადოება. შემდეგ მაშ, ნუ 20-იანი წლები, ვიცით, უმძიმესი იყო საერთოდ, საფენომენის პოლიტიკური თვალსაზრისით და მე არ ამბობია, რომ მეცნიერებისათვის განვითარების დიდი შესაძლებლობა ყოფილიყო. ამ დროს ბატონ დიმიტრი ქნის თავის შრომებს, მაგრამ 15 ადამიანი ყავს თავის ლაბორატორიაში, მაგრამ აი 50-იანი წლებიდან იწყება, ასე ვთქვათ, შედარებით ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ფსიქოლოგიის და აი ეს საინტერესო სურათი არის ამიერკავკასიის პირველი კონფერენციის სურათი, რომელიც მოხდა 1959 წელს. მაგრამ მანამდე რა ხდება? მაშ მეღა მოხვდა პულზე და ესე იგი არა თქმა უნდა არ ვიცი რა ხდება ჩემი პარტიის ცენტრალურ კომიტეტში და რასაკეთებს ამ დროს თქვათ მოსკოვის ფსიქოლოგთა საზოგადოება ზემოქმედების თვალსაზრისით და უცბად ცნობილ გაზეთში ლიტერატურულ გაზეთა ჩდება ქართველი ფიზიოლოგის დიდი სტატია დიმიტრი გედევანიშვილის, რომელსაც ქვია აბადნოი იდეალისტიშესხეი კანცერცი ფსიქოლოგია. ამ ცენტრალურ გაზეთში არის თავიდან ბოლომდე არის მისი
ფრანდება რომ განწყობის თეორია არის იდეალური სტრუქტურა. პარალელურად, პარალელურად თბილისშიც ფილოსოფოსების რაღაც თემატიკა ორიგინალია რა ორი ადამიანი ალბათ პარტია და კუთერია ისინი აქვეყნებენ სტატიებს უკვე ჩვენ გაზეთებში სადაც ამტკიცებენ რომ განწყობის თეორია არის იდეალური და როგორც ჩანს წამყვანი ადმინისტრატორების წინაშე დგება საკითხი რომ უნდა გადაწყდეს საკითხი ოცდაბოს უნდა არსებობდეს განწყობის თეორია და მანცია იდეალური რას ნიშნავდა მაშინ როგორ რა თქმა უნდა ესე იგი მაინც უნდა იცოდეთ რომ ერთადერთი შესაძლო მეცნიერება რომელიც არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს ეს იყო დიალექტიკური მატერიალიზმი და თუ რომელიმე თეორია არ პასუხობდა აი ამ კითხვებს მატერიალისტურც მას არსებობის უფლება არ ჰქონდა ეს იყო ტრის თეორია და დია მაგრამ ამახელში იყო არსებული ფსიქოლოგიის ინსტიტუტი ესე იგი არსებული ფაკულტეტი და აი ამ საკითხზე გარკვეული პასუხის მიღების დროს თუ დამტკიცდებოდა რა იდეალური სტურია დადგებოდა საკითხი რომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტი უნდა გაუქმებული ყოფილიყო და ფსიქოლოგია საშუალო ზოგიერთი შეიძლება დასულიყო დიახ და ახლა წარმოიდგინეთ სიტუაცია. ბატონ დიმიტრი გარდაიცვალა 50 წელს. 2 წელია გასული და რადგან ეს საკითხი აი ამ დისკუსია ერქვა და უცბად დაისტამბა ძირითადი დეგორისები თეზისები და 5 ძირითადი მომხსენებელი იქნა გამოყოფილი რევაც ნათაძე ალექსანდრე ფრანგიშვილი, რომელიც გახდა დირექტორი ფსიქოლოგიის ინსტიტუტის, სახელობის არის, ხანდათან დაეჯენდრამი შვილი და მე ხოთხი თქვი. ჟალავა, წავიდა. წავიდა ჟალავა შვილი, მაგრამ მოახსენდა. და 8 აპრილამდე მიმდინარეობდა ასე არისო მამა არისო ძირითადი მომხსენებელი იმაზე ეს კონფერენცია თავიდან მაინც მინდა გითხრათ არაჩვეულებრივი ფაქიზი დაწერილები გაანალიზებულია ამ კონფერენციის კი არა ამ დისკუსიის მასალები ირაკლიმედაძის ნაშრომში მიდევს აქ ეს ტომი ამისი გადაღებაც შეიძლება და წაკითხვა რატომ გირჩევთ მე ამას იმიტომ რომ ჩვენ თვალწინ მოხდა რა რომ უზნაძის მოწაფეების აი ამ პირველმა პლეადამ შეძლეს იმისი დამტკიცება, რომ უზნაძის თეორია იდეალისტური არ არის, რომ უზნაძის თეორიას აქვს თავისი ლოგიკა თავიდან ბოლომდე და უზნაძის თეორია განწყობის და უზნაძის ფსიქოლოგია არ არის ფავლოვის ფიზიოლოგიის დანამატი. არადა ახლა სტუდენტების საყურადღებოდ უნდა გინდა. სწორედ ერთი წლით ადრე ჩადარდა ეპიზოდებული ლისენგოს დისკუსია, რომელმაც ფაქტიურად უარყო ყოველგვარი გენეტიკის განვითარება და ამის მოსკოვში ჩატარდა. და ამის მე დაიხურა გენეტიკის ინსტიტუტები, გაედისა მოხსნეს პროფესურა და ასე შემდეგ. მე ამ დროს ვიყავი მეორე კურსზე და ზოგად ბიოლოგიას ვიკითხავდა გენეტიკოსი, არაჩვეულებრივი დარგის სპეციალისტი. და მახსოვს, რომ სექტემბერში რაღაც ძალიან საინტერესო წაიკითხა ლექციები
დამინტერესდით ძალიან გენეტიკის საკითხებით. Мы рекомендовали, что ориквира Арчанда, мы сами приезжаем до Мовида, так битхра, вот еще мы рекомендовали, что в сентябре шимит пензави китхит, и с чем программа шита, там вот строс, а их не ваше дамили. Рад к маму, да, если и из генетики сакитхра, царевзала, да, сайдуется. Я хотел увидеть аналогию Риране, и вот и сарима, но было да, Рато, и видел, что Ормоц, да, техник, целс, чадар, да, и это были Павловы сессия, садац индроиды физиологи, псы, да, и рая, сет, тити, че не вира, че не троги, садац Павловы канонсумеры, из Кареша, Чеба, из Аравинец, меребат, мен физиологи, верахат, мозны, сплела, там, где был Превиден, да, Да, и пора, ты делал нечто, но они делали, да. Там психология садила, там люди не были лицемеры. Эхла, бат он Иосиф жала вас, я не разыгрыди, да, сапреба и по из инчвен сессиязе, он да, он тица, ром из дебуле вебирац Павлоу теорияшни помогали, так динами стереотипы, рацити. Но если арсебопс, мы сарит, зминда физиологию механизм, мы андрос нахет, Московский институт из директори, психология амбопс, психология, он да, ахцерос фактеви, механизмеви, эпутнис физиология. Да, узнать из теории, он да претензиаро, механизм сац, аксмида. Эвла, айам утре ситуация ши. Мы марто эмоцию ситуация с гадмуцем динтро. Айли тели ес сагит хэби. Бадон ерекли амраши дисаре чолевели логику и моксанева. Садат даун ткица. Зайлен саинтересу да, дэна сагит хэбо. Арцерти дедулева, ромели цариц, Павловис теория ши, принцип ши. Арицини амделева, Ганцмобис теориас. Магра, ту аретинам дегеба, и батон, ну и хоть магра мрасанчирова, да, ту аретинам дегеба, и смерть, саги не цнерева, а ради того, да, каутес. Хеда, трогори, трогори альтернативи стина шеймен, члени психологеви. Ше санишнев мусы не ваши, релазна тацис, а потом дали дженис мусы не ваши, батони, Мусы бжала вас мокса не ваши, ходжала си, но эсэ гинтели плеяда монатиле удама. Шида схвата шорис, чвени философа себе, садни да боец гвареби и цодет, садне цеветели, венок вачахия, гунде мать ставис мокса не бепши, а рачуоне бреват, арда тачвенес, рарис. Идеализм и психология шида рари, Двомада Ачвенцо, узнать из теория с арабс идеалистури, сексуат. Мы марто и мистхмами, да, ром, ам саинтересуй дискуссии с ме, как ты, джерети, сразу гадовы биоба, сакат хартули, арачуры, да, узнать из инсимис, Теорийс, а я сет популяризацијски ара логикур да идеологију цетпат симатрес. Да, ами смере, арц институти да ли кура, арц психологија каутнда, да мохта, а я че первели таловис и психологевис арачур Могвате психологи са рачунекли консолидација, да миси, азвитват, ад, аз, дзалиан тази тачно верева, ром узнаде с теорияс, афс, перспектива, да ни таревиц, ром ес теория унда витардегодес, рогорцин емпириули масалис михедвице, тависи теорию, да гам дам кицеви, да, Чем помнить, злебить, сторить,
აი ამ დისკუსიის მერე ასე ჩაგარდა ძალიან ესე იგი შესაძლებლობა იეცა რომ ემუშავა აი ამ ხაზით. უნდა გითხრათ და ეხლა Университетите на Кирилл Микши,
თავისი მოხსენებები. ესე იგი, ახალგაზრდების მოხსენებები, მოხსენებების შესახებ იყო ძალიან პრინციპული მსჯელობა, ასპირანტების ნაშრომების შესახებ. Იყო საკმაოდ მწვავე დისკუსია, თქვათ, იგივე განწყობის დაგებასთან დაკავშირებით. Aí a minha mulher me chamou de da dona quatro, მიწევდა აი ამ ორი ქალბატონის ფონდაციის გერმანიაში დაიცვა გალბატონ ეშერაძის გლერდი დიდომა და ამათგან მისწავლე ლებრიზა ილან რიქში. ეს იყო საოცარი ერთგულება თავის საქმისადმი, საოცარი სიმპათიზე ექსპერიმენტის ჩატარების მერე მიმართდა ძალიან პრინციპული და ძალიან კრიტიკული დამოკიდებულება ეგრევნი ახალი მონაცემის მიხედვით და არაჩვეულებრივი კატილის თემა კლასიკური ფსიქოლოგიის მიმართ. და დამჩა კიდევ ერთი ქალბატონი, რომელიც სამწუხაროდ აღიარეს, რომელიც კი არ ნინო ელიავა, რომლის შრომები აი ძალიან შინაგან თავსოს ქალბატონმა ნინო ელიავამ ფაქტიურად შეცნა განწყობიდან გამომდინარე აზროვნების მექანიზმის აღწერის მიღში. უნდა ვითხრათ, რომ რაღაცა პატარა ნაშრომი დაბეჭდა თეზისების სახით რუსეთში, ინგლისში ეს დაიკითხეს და შესთავაზეს British Journal of Life, ის არის რომ დაეწერა სტატია. სტატია არაჩვეულებრივი ცოდნე, მუშაობდა ფსიქოლოგიის ინსტიტუტის ინგლისური ენის ცოდნე თარგმნა შესანიშნავად და მახსოვს ის წერილი, რომელიც მიიღო ინგლისიდან, რომ არაჩვეულებრივად საინტერესო მონაცემებია თქვენისა. გადასარევი ინგლისურით არის დაწერილი ჯეინ ოსტინის და ნინის შარლოტა ბონტეს, ის არის სტივიტი ცოდნენ, რომ ხალი იყო ქალბატონი ნინო ელიავა. მე მინდა ერთ-ერთი მაგალითი ვკითხრათ, როგორ მუშაობდა, აი ასე იცოდა ქალბატონმა ნინო, შექმნიდა ახალ ექსპერიმენტულ მასალას და გეკითხებოდა, ხო მუშაობს? აბა მითხარით, კრიტიკულად მითხარით, ვარგა თუ არა ეს რაღაცა და აი ასეთი ძიება ყოველთვის რაღაცა ახალგაზრდებსაც იკითხებოდნენ. სამწუხაროდ ქართული მასალა არის ერთი წინადადება რუსულ ენაზე, რომელიც ნანამდე დაჩვენა და ერთი ამ ემპირიული ექსპერიმენტული მასალის ნიმუში თუნდა დავასრულო ჩემის. აი ნახეთ, ეს არის მთელი დიდი ტექსტი, მე მახსოვს ზედმეტად მარტო პირველი ფრაზა. შესავსებია გამოდავლული ასოები. ეხლა ერთი ვარიანტი არის, ნახეს უყურეთ, ვიტავ აბონ, უყურეთ, აი სადაც ტილე არის, ლიტავონ სრიძი გორნიხ რუჩ. ერთი ვარიანტი, მაგრამ თუ პირველი სიტყვას ადამიანი არონის მაგივრად შეავსებს სიტყვას ასო, ლიშალ ასო, ლიშალ სრიძი სორნიხ რუჩ. ესე იგი, მთელი ტექსტი იყო აგებული, ესე იგი პირველადი განწყობა, როგორ განსაზღვრავს ადამიანის მიერ მერი იმის შევსებას, ეს გადაწყვეტილების გადაჭრა როგორ ხდება საძლოვნო ამოცანოს. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ არის ადამიანი, რომელიც ვერ გამოდის იმ პირველადი განწყობიდან,
Ma dottore, ti sei fatto